Obișnuiți de găcțeauli extremiști sunt zime opaze magi cu abit. Răgătneirat. Pirueli da mai orice urgență ca avșirșii ertmanet. Tan meli avitare visare vas. Cu ertni șignit misiile de risa cașul că Ucraina din stilops. Să cașul ma naționalul imadrau bism xardam cerut. Da umorcile bobi scenul tot da pandemiz gătualistine bit. Rizgamos Ucraina să gare ot mai bami sunt cățlet gă critica. Scoa cu ertni. Vocala că scoa cu ertni și de să cum obși care rizgamo. Să cartolul și Ucraina elchmat tqua. Domihel să cașul rizgan Scădebebi are chmareba საქართველო ucrainis strategiului partnerobis განვითარებას რის გამოც გაქცეულმა ex-prezidentma mas corumpirebuli diplomati uțoda. Politicuri amrevi nahet șorena huchia sivjetshi. Elchi Igor Dolgovi, 2020 წლის 11 ივნისს შედის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში. Აქ სააკაშვილის განცხადების გამო დაიბარეს. Უკრაინის მოქალაქემ მაშინ თქვა, რომ აპირებს იყოს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოცილების წინა ხაზზე. Ამ დროს ექს-პრეზიდენტი ზელენსკის მთავრობაში თანამდებობაზე ჯერ კიდევ ახალი დანიშნული იყო. Ის არ არის საქართველოს მოქალაქე, მაგრამ არის ქართველი და არასოდეს შეწყვეტს ქართველობას. Საქართველო მისი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილია, არამხოლოდ წარსული პოლიტიკური, არამედ ახლაც. Საქართველო სულ მის გულშია. Ისევ უკრაინის ელჩი იგორ დოლგოვი 5 დღის წინ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში. Აქ ისევ სააკაშვილის უკანონო განცხადების გამო დაიბარეს. უკრაინაში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებს ამჯერად დაუმორჩილებლობისკენ მოუწოდა. Სამწუხაროდ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მოწოდებები არ გვეხმარება ჩვენს ქვეყნებს შორის ნდობაზე დაფუძნებული ატმოსფეროს შენებასა და ორმხრივი ურთიერთობების სტრატეგიული პარტნიორობის განვითარების კუთხით. Შესაბამისად ვიმედოვნებ, რომ ერთი კონკრეტული პირის უკრაინის მოქალაქისა და საქართველოს ყოფილი მოქალაქის ერთი კონკრეტული აზრი ვერ დააზიანებს ჩვენს მეგობრობას და ჩვენი ხალხების სურვილს უფრო მეტად დაახლოებასთან დაკავშირებით. Ეს ორი განცხადება, რომელთა შორის სხვაობა ერთი წელიც კი არა, ძალიან მარტივი ილუსტრაციაა იმისა, როგორ შეიცვალა მოკლე დროში უკრაინის ხელისუფლების დამოკიდებულება სააკაშვილის მიმართ. Ჩვენ რა თქმა უნდა იმის ფუფუნება არ აგვაქვს, რომ ერთმა ადამიანმა ძევლად აიყვანოს ორ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს შორის ურთიერთობა. Ეს ყოველდღე დაუშვებელია. Da, ფიქრობ, რომ თანდათანობით უკვე ჩვენი უკრაინელი პარტნიორები აცნობიერებენ ამას. Რა მოხდა იქამდე, ვიდრე უკრაინაში დაინახავდნენ, რომ სააკაშვილის განცხადებები ორი ქვეყნის ურთიერთობებს აზიანებს. Მას შემდეგ, რაც ოფიციალურ თანამდებობაზე დანიშნვის მიუხედავად სააკაშვილმა განაგრძო საქართველოში და პოლიტიკურ საქმეებში ჩარევა და პრინციპში აქაური ოპოზიციის ონლაინ ლიდერად ჩამოყალიბდა, საქართველოს ხელისუფლებამ უკრაინაში ეტყობინა, რომ მათი მოქალაქის ქმედებები ქართული კანონმდებლობის დარღვევაა. უკრაინისგან იყო პასუხი, რომ მას არ აქვს ის თანამდებობა, რომელიც გავლენას მოახდენდა და ორი ქვეყნის ურთიერთობაზე და მას ვერ დაუშლიან განცხადებების გაკეთებას. Მიხალ სააკაშვილის მხრიდან საქართველოს კანონმდებლობის დარღვევის საპასუხოდ საქართველო იძულებული გახდა ქმედითი ნაბიჯი გადაედგა და უკრაინიდან კონსულტაციებზე ელჩი გამოიძახა. Როდესაც საუბრობთ, რომ ურთიერთობები დაზიანდა, სწორედ ამაზეა საუბარი, რომ ჩვენი მხრიდან ის ნაბიჯი, რომ არ გადაგვედგა, ყოლად დაუშვებელი იქნებოდა, იმიტომ ჩვენ სახელმწიფო ვართ, ვინც პატივს სცემს პირველ რიგში საკუთარ სახელმწიფო ინტერესებს და როდესაც უცხო ქვეყნის მხრიდან, ვინც არ უნდა იყოს ის, მით უფრო რომ სტრატეგიულ პარტნიორზე არის საუბარი, როდესაც მათი მხრიდან, ანუ უკრაინის მოქალაქის მხრიდან მოხდა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა, ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელსაც ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც პატივს სცემს პირველ რიგში საკუთარ სახელმწიფოებრიობას მიიღებდა და უკრაინიდან ელჩის გამოწვევა იყო ეს ნაბიჯი. Იმის მიუხედავად, რომ უკრაინაში ახლა ჩვენი ელჩი არ არის, დავით ზალკალიანის თქმით, კომუნიკაცია არასოდეს შეწყვეტილა და ორივე მხარე თანხმდება, რომ სიტუაციის ასე გაგრძელება დიდხანს არ შეიძლება. Თუმცა წინააღმდეგობა ჯერჯერობით ისე უკრაინის მოქალაქე სააკაშვილის უკანონო მცდელობები რჩება, ჩაერიოს საქართველოს შიდა პოლიტიკაში და გავლენა მოახდინოს მასზე. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით, ბოლო პერიოდში შეიქმნა გარკვეული წინაპირობები იმისთვის, რომ ელჩი უკრაინაში დაებრუნებინათ. Თუმცა უკრაინის მოქალაქის ბოლო მოწოდება დაუმორჩილებლობისკენ კატეგორიულად მიუღებელი იყო. ზალკალიანი მკაფიოს და ზუსტს უწოდებს იმ გამოხმაურებას, რაც მივიღეთ უკრაინის ელჩისგან და შემდეგ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროსგან. Იმ ნაბიჯით, რომელიც საქართველომ გადადგა ელჩის გამოწვევით, ჩვენ დავანახეთ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორს და მეგობარ ქვეყანას, უკრაინას, თუ რამდენად სერიოზული არის ეს საკითხი და რამდენად მნიშვნელოვანია მიუღებლობა უცხო ქვეყნის მოქალაქის საქართველოს შიდა შინაურ საქმეებში ჩარევას.
Ucraina zeratkma unda, dicila damokite buli ikneboda, ramdenac sorat ikneboda, esmigebuli da sorat akmuli. Radganac, vintuara, strategiulma partnerima, ertmanic, unda gaugul, rom, carma udgeneli, aris rodesac, čuen, kue ertmanetis, shida sakmeši verevit. Da, isrom, ukrainieli partnerii, bisam, hridan, čuen, bolo perioči, kvesmis, zusti šepa sebebi, da zusti akma, am uagresat. Tuli situații, da im situații și strămășiți, migui cu ana, mergem la upasul husgăbelu, adamianma, ez mianiș nepsimaze, rom ciuen șeguizlia, garcoeuli, șemhodri, nabegevit, savidet, mat șoris, canui hilot, ucue garcoeuli, uahlois, perioci, elcis, ucraina și dabrune bisakitris. Elcis dabrune bisakitris, zrăbloba, savara, odot, kide, uproganam, tkica, ucrainis, ahalma, pozițiam, saakașulis, ucanorogan, schadebebze. Igor Dolgoi, spirda, pirimiti, tebișem, de grogors, musalunel, oi saakașulis, tavdesmis, obiecti, gahta. Rattaus, pri, ucurat, rebot, ardaut, obiect, kievši, da ucrainis, საგარეო საქმეთა სამინისტრომ ახალი ხელისუფლების პირობებში პირველად გააფრთხილა სააკაშვილი თავი შეიკავოს მეგობარ სახელმწიფოში დაუმორჩილებლობის აქციებისკენ მოწოდებებისგან. Როდესაც სააკაშვილმა ასეთი ღია პასუხი მიიღო უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროსგან, მან თავდასხმის არეალი კიდევ უფრო მეტად გააფართოვა და ელჩ დოლგოვის შემდეგ ახლა სამინისტროს ესხმის თავს. Я знаю много хороших украинских дипломатов. Но есть вот такие тоже. Ucrainii sagare uțrebaze თავდასხმა ერთ-ერთი bolo pactie, თუმცა მანამდე არ დარჩენილა მის პოზიციასთან არათავისებადი აზრის მქონე არც ერთი საერთაშორისო დამკვირვებელი თუ ელჩი, რომლისთვისაც ამ პოლიტიკოს და მის გუნდს შეურაცხყოფა არ მიუღენებია. Სააკაშვილი ბრაზდება, როდესაც მას არ ეთანხმებიან და მიუთითებენ, რომ არასახელმწიფოებრივად იქცევა და გაბრაზებულმა ახლა უკვე თავისი ქმედებებით იმ ტოტის მოჭრა დაიწყო, რომელზეც ზის. ეს არიან ის ადამიანები, ელჩები, რომლებიც არიან საკუთარი ქვეყნის, საკუთარი მთავრობების წარგზა ამნილები ჩვენს ქვეყანაში. Ისინი არ საუბრობენ საკუთარი პოზიციიდან და ეს ყველამ კარგად უნდა გააცნობიეროს. Და მათ შორის საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა კარგად უნდა იცოდეს, რომ ელჩები აჟღერებენ იმ ქვეყნის და იმ მთავრობების პოზიციას, რომელ მთავრობასაც ისინი წარმოადგენენ საქართველოში. ჩვენ გვიწევს ამ ადამიანებთან, ელჩებთან, ჩვენს მეგობრებთან ურთიერთობა, ყოველდღიური ურთიერთობა და კარგად აცნობიერებენ ისინი თუ რასთან გვაქვს საქმე და ადამიანთან, რომელიც აბსოლუტურად უპასუხისგებლოდ ეკიდება საკუთარი ქვეყნის ინტერესს. Politicuri interesebit Saakashvili da masan ertat misi gundi sakartveloshi areditebian tundac kveqnis interesebis dazianebas ogond sakutar mizans miagtsion. Mat gamostsorebas ki shemdeg kveqnis da mteli diplomatiuri samsakhuris zalisqmeva sjirdeba imistvis rom es sakartvelom arigrznos da es chvenze araisakhos.